ქვეყნის პრემიერ-მინისტრს აქვს ვალდებულება, რომ 1 ივნისამდე წარმოადგინოს ყოველწლიური ანგარიში. Დღეს არის 31 მაისი და ეს ანგარიში ჩვენ ამდრომდე არ მიგვიღია, განსაკუთრებით იმ ფონზე, როდესაც პრაქტიკულად ყოველდღიურად ანტიდასავლურ და შესაბამისად ანტიკონსტიტუციურ და ანტისახელმწიფოებრივ განცხადებებს აკეთებს ეს ადამიანი. Ფიქრობ, რომ უპრიანი იქნება პარლამენტმა მოითხოვოს, ჩვენ ეს უკვე მოითხოვეთ ერთიანი ნაციონალური მოძრაობის სახელით, და ფიქრობ, სწორი იქნება, რომ თქვენც მოითხოვოთ, რომ პრემიერ-მინისტრი წარსდგეს პარლამენტის წინაშე და ამ უმწვავეს კითხვებს, რომელიც არის საზოგადოებაში, გასცეს პასუხები ფარულ მოლაპარაკებებთან დაკავშირებით რუსეთთან და იმ განცხადებებთან დაკავშირებით, რომელიც მათ შორის გააკეთა გუშინ ნატოსთან დაკავშირებით, რომელიც არის ღია თავდასხმა ნატოზე და საერთოდ ამ იდეაზე, რასაც ემსახურება ნატო, რომელიც არის მშვიდობის ალიანსი. ეს იყო შესაბამისად ასევე ანტიკონსტიტუციური განცხადება. Ამიტომ მაინტერესებს, ბატონ შალვა, როდის ელოდებით აღნიშნულ ანგარიშს და რა ვადებში შეიძლება ველოდებოდეთ ბატონ ირაკლი ღარიბაშვილს საქართველოს პარლამენტში? Ალუბა, რაც შეეხება ანგარიშს და როგორც ზეპირ ანგარიშს, ისე წელობით ანგარიშს, რა თქმა უნდა, დროულად იქნება ყველაფერი. თარიღი შეთანხმებულია 30 ივნისს, პრემიერ-მინისტრი წადგება პარლამენტში წლიური ანგარიში და ასევე, რა თქმა უნდა, წელობით ანგარიშში ვადებში იქნება მოწოდებული. ასე რომ ეს ყველაფერი უკვე შეთანხმებული არის პრემიერ-მინისტრთან. რაც შეეხება თქვენს კომენტარს გამოსვლასთან დაკავშირებით, ჩვენ რაც გუშინ ვიხილეთ საერთო ჯამშია, ეს არის ყველაზე კარგი მაგალითი, თუ როგორ ხდება სიყალბის გავრცელება საქართველოს ხელისუფლებასთან მიმართებად. პირდაპირ შეგვიძლია აიღოთ სია იმ ადამიანების, რომლებმაც ეს დეზინფორმაციული კამპანია გუშინ აწიეს, ქართველების და უცხოელების, ეს სია აიღოთ და გვერდზე მიუწეროთ, რომ ეს არიან ის ადამიანები, რომლებიც ეწინააღმდეგებიან საქართველოს წინსვლას ევროკავშირსა და ნატოში. ამიტომ ეს მანიპულაცია, რაც ჩვენ გუშინ ვნახეთ, რაც არის ფაქტობრივად, რა ვიცი, ალბათ სასკოლო მაგალითი, თუ როგორ ხდება პროპაგანდისტული მესიჯების ჩამოყალიბება, მისი გავრცელება შიდა თუ გარე წყაროებით, შიდა თუ გარე ლობისტებით, ფასიანი თუ უფასო დამხმარებით საქართველოს დისკრედიტაციის საკითხში. ასე რომ ამასთან დაკავშირებით არ მგონია, რომ მე რაიმე განსაკუთრებული, ასე ვთქვათ, კომენტარები იყოს საჭირო. რაც შეეხება პრემიერ-მინისტრის პოზიციას, კიდევ ერთხელ 30 ივნისს ის წარდგება საქართველოს პარლამენტის წინაშე წლიური ანგარიშის სახით და ფორმით და თქვენ გეკნებათ შესაძლებლობა, ბატონო, ეს ამ საკითხებთან დაკავშირებით კიდევ ერთხელ მოისმინეთ პრემიერ-მინისტრის პოზიცია. ბატონ შალვა, რამდენთანაც რეგლამენტი განმარტავს ურთიერთ შეთანხმებით ხდება აღნიშნული თარიღის დადგენა მას შემდეგ, რაც 1 ივნისამდე იგი წერილობით წარმოადგენს ანგარიშს. Კიდევ ერთხელ ვიმეორებ, გამომდინარე იმ წვავე მოცემულობიდან, რომლის წინაშეც ჩვენი ქვეყანა დგას. Რეალურად არსებობს ქვეყნის რუსიფიკაციის საფრთხე. თქვენ რა სანქციაც არ უნდა დააწესოთ ახლა ჩემს წინააღმდეგ და გამაძევოთ მორიგჯერზე დარბაზიდან, ამ სიმართლეს ვერ გაექცევით, ბატონ შალვა, რომ თქვენი ხელისუფლების პირობებში მიმდინარეობს ქვეყნის რუსიფიკაცია, რომ გუშინდელი განცხადება ბატონი პრემიერ-მინისტრის იყო ანტისახელმწიფოებრივი და ანტიკონსტიტუციური. შესაბამისად ვფიქრობ, რომ არ არის გამართლებული ერთი თვით ლოდინი პრემიერ-მინისტრის პარლამენტში მოსვლის. Ამ ბიუროს აქვს უფლებამოსილება, რომ როგორც ანგარიშვალდებულ პირს საქართველოს პარლამენტთან მოითხოვოს, რომ უმოკლეს ვადებში მოვიდეს პრემიერი საქართველოს პარლამენტში. განსაკუთრებით კიდევ ერთხელ ვიმეორებ, იმ განცხადებების ფონზე, რომელიც მისი მხრიდან კეთდება. Ეს არის თავდასხმა ნატოს იდეაზე. მე მაინტერესებს თქვენ რასეუბნებით იმ 73% საქართველოს მოქალაქეებისა, რომელთაც სურთ ნატოში გაწევრიანება ბოლო კვლევის მიხედვით. რასაც ღარიბაშვილი ეუბნება, რომ მათ თუ ნატოში უნდათ, ესე იგი ომი უნდათ, თქვენც იგივეს ეუბნებით საქართველოს მოქალაქეთა 73%, რომელიც მხარდაჭერას გამოხატავს ნატოში გაწევრიანებასთან დაკავშირებით? Ხო, უკვე უპირველეს ყოვლისა, რაც შეეხება აქ რაღაც ევროინტეგრაციის შეფერხებას, ქალბატონო, თირად, თქვენ დარწმუნებული ვარ, ხშირად გიწევთ ევროპაში ყოფნა უვიზოდ. ეს უვიზო რეჟიმი ზუსტადაც, რომ ქართული ოცნების პირობებში იქნა შეთანხმული, ზუსტადაც, რომ პრემიერ ღარიბაშვილი არის, ვინც დგას ამის სათავეში. ეს ერთი. მეორე, ქალბატონო მაია, მეორე. მეორე, რაც შეეხება 73-15%, რომელიც ხარს უჭერს ნატოში გაწევრიანებას, კიდე მეტი ევროკავშირში გაწევრიანებას,
ეს ის 75% ქალბატონო თინა. Calbaton tine, este 75%, romezi cu cani chiar și suplebiz, dos 75%. Moi mata, cartulii ați nebis. Piro bepsi, hardam cerema. Ma chiar ați scut, cani interpretație, să ați rupi arabs. Arabs, erti tân. Moi cred, arguind așa cine ar să obari, e chas xdoma, plenarul xdoma una. Da, iți spun, amitor, ați cheva, șetăx mi-mas, mi-aș muga să ne storet, rom tarii șetăx pe rat cona, șoate am făcut, o zdat, iunie sunt dacă avșire bit, astfel șetăx mi-a bulit, tau istor, tamzul. Ara, mi-a fost un Calbaton tine, ai citat, schoreva, sam caro arăt cu un caprizeb de atscobili. Aris, reglamente, aris, CSB, am CSB, mi-a fost mohta și tahova. Alu, stova da, hrujem.